Хмаури იყო დღეს თბილისის საკრებულოში ურბანული კომისიის ხდომაზე. Საკითხი აგლაძის ქუჩაზე დაგეგმილ მასშტაბურ მშენებლობას ეხება. Оппозиция ოცნებას დოკუმენტების დამალვასა და სავარაუდო კორუფციულ გარიგებაში ადანაშაულებს. Კომპანია, რომელიც სამშენებლო კოეფიციენტის გაზრდას ითხოვს, იოსებ სონღულაშვილს ეკუთვნის, ის ოცნების დეპუტატის დავით სონღულაშვილის ძმაა. Ხელისუფლების ოპონენტების თქმით, მართულ გუნდს სურდა ეს საკითხი მალულად მოგვარებულიყო და ხალხს არ გაიგო, როგორ იქცევა ხელისუფლება, როცა საქმე ოცნებასთან დაახლოებულ ბიზნესმენებს ეხებათ. Რა ხდება საკრებულოს ხდომაზე? Მარიამ ჩიქოვანი მუშაობს ამ თემაზე და ის გვეტყვის უფრო მეტ დეტალს. Მარიამ, გისმენთ. Აგლაძის ქუჩაზე მიმდინარე მშენებლობა ბუნებრივია იყო ერთ-ერთი საკითხი, რომელიც დღეს საკრებულოს ხდომაზე პოლიტიკური განცხადებების ნაწილში განიხილეს. Კერძოდ, ოპოზიციის წევრები განმარტავენ იმას, რომ ქართული ოცნება სავარაუდოდ ჩართულია კორუფციულ გარიგებაში იოსებ სონღულაშვილთან და ოპოზიციამ მართველი გუნდის წევრები დაადანაშაულა იმაში, რომ ხელისუფლება დავით სონღულაშვილს, ქართული ოცნების დეპუტატის ძმას იოსებ სონღულაშვილს 6 მილიონის დაზოგვაში დაეხმარა. Კერძოდ, როგორც ოპოზიციის წევრები ამბობენ, თავდაპირველად იოსებ სონღულაშვილმა აგლაძის ქუჩაზე დაგეგმილი მშენებლობის სამშენებლო კოეფიციენტის ცვლილებასთან დაკავშირებით შემოიტანა პროექტი საკრებულოში, რომლის მიხედვითაც მას 9 მილიონი უნდა გადაეხადა, თუმცა შემდეგ ეს პროექტი გაიწვია და ახლა უკვე თავიდან შემოტანილი პროექტის მიხედვით მან უკვე 3 მილიონი უნდა გადაიხადოს, რაც არის დარღვევა და კორუფციული გარიგება. ამ ბრალდებებს უპასუხეს ქართულ ოცნებაშიც, როგორც მათ შორის საკრებულოს თავმჯდომარე ამტკიცებს, არავითარ დარღვევას ადგილი არ ქონია და უბრალოდ თავდაპირველად შემოტანილ დოკუმენტს ხარვეზი ჰქონდა. წინა საკრებულოს ხდომაზე გამოვიდა საკითხი, რომელიც ეხებოდა ქართული ოცნების დეპუტატის ძმის კომპანიას, ბატონი სონღულაშვილის ძმის კომპანიისთვის 9 მილიონი ლარის გადახდას. ანუ ეს არ არის, ხო, პირდაპირ კომისიაზე ხო არ გამოვიდა პირდაპირ ეს საკითხი, ხო? ამ საკითხმა გამოიარა მერი შესაბამისი საქალაქო სამსახურები. მიღებული იყო ეს საკითხი და 9 მილიონი ლარი უნდა გადაეხადა, მაგრამ სამი კვირის შემდგომ გამოდის იგივე საკითხი და ეს ადამიანი ეხლა იხდის 3 მილიონი ლარს. სად დაიკარგა ეს 6 მილიონი ლარი? ეს არის პოლიტიკური კორუფცია. ინტერესი არის, რომ ეს ზედაპირული ინფორმაცია გაავრცელოთ იმისთვის, რომ შევიყვანოთ შეცდომაში მოსახლეობა. გადაწყვეტილება, რომელიც დღეს არის განსახილურად, ის არის აბსოლუტურად როგორც მიზანშეწონილობით, როგორც სამართლებრივად, ურბანულად, სამართლიანობით სწორი იმ გადაწყვეტილებას, რომელიც იყო რამოდენიმე დღის წინ შემოსული თბილისის საკრებულოში, ის იყო ხარვეზიანი. გთხოვთ, რომ ამ საკითხს მოუკავშირებთ პოლიტიკას. კოეფიციენტის გადამეტების დოკუმენტი, რომელზეც ირაკლი საუბრობდა და რა გადაწყვეტილებაც იქნა მიღებული, იმ დოკუმენტში კომპანიას უწევდა მათ შორის იმ კოეფიციენტის და იმ ფართობის შესყიდვა, რაც მას უკვე აშენებული აქვს. ეს არის გარკვეულწილად მათ შორის კანონმდებლობის, ასე ვთქვათ, ხარვეზი და მე მაქვს წინადადება, რომ საომავლოდ შევცვალოთ კანონმდებლობა და ცერთ ინვესტორს და კომპანიას არაგონირული ხარჯის გაწევა, რა თქმა უნდა, მის მიზნებში არ შედის და ვერც გაწევდა. დღეს შემოსული არის აბსოლუტურად სხვა დოკუმენტი და ბატონ, ზუსტად იმ პარამეტრებით ხდება გერგეს დამტკიცება, რაც იყო 2009 წელს გაცემული და არც ერთი კვადრატულით მეტი. დღევანდელ საკრებულოს ხდომაზე პოლიტიკური განცხადებების სხვა თემებზეც გაკეთდა. მათ შორის ოპოზიციის წევრებმა აღნიშნეს ის, რომ 10000-ზე მეტი ავარიული კორპუსი არის დღესდღეობით თბილისში, განსაკუთრებით კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ზონაში და ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომლის წინაშეც დღეს ქალაქი დგას. გარდა ამისა, ოპოზიციაში ხელისუფლებას მიუთითეს იმაზე, რომ მაშინ, როდესაც ქართული ოცნების წევრები საუბრობენ, რომ თითქოს ქვეყანაში არ არის სიღარიბე, პარალელურად კი დაფინანსებას უძრდიან საპატრიარქოს, რომელიც ოპოზიციის წევრების თქმით ემსახურება მათ ინტერესებს, ეს არის წინასაარჩევნოდ მოსყიდვა ამ მრჩევლის.
Нинашвилис кучазе, Урмоцдаруа номерчи, Чамо Ингра, Авариули Сахли Сахце, конкретно Линац, или да, Масмохуа, Мусахле, Бисмхриден, Зелен Диди протести, Минда, Мокалаке, Бисмимарт, Тамок и Дебуле Базегава, Махвило Курадреба. Протест там, где есть Тамок и Дебулеба, Чуен Самцухаро, Турми Вирет, Машина Десац, Чугурат из Гамге, Блисмуад Гиле, Саджарот, Мема Дебда, Меме Унебодаром, Шени Пасухис Геблоба, Икрац Мохтеба, Митомром. Мушаобаши гуишли хелс родесац аравинари ко реалурат кадацкватиле бисмимгеби адгилзе им процеши 10000-ზე მეტი авариული корпуси гокс დედაქალაქში განსაკუთრებით კულტურული მემკვიდრეობის დაცულ ზონაში авариული корпуსების ჩანაცვლების აი ამ პროგრამით შემოსული თანხების აკუმულირება სათხდება საქართველოს ნება გამოვიდა და თქვა რომ ჩვენს ქვეყანაში არ არის იდეაში სიღარიბე, ჩვენს ქვეყანაში არ არის ფასების ზრდა, არ არის ინფლაცია, მაგრამ მე ადგა და საპატრიარქოს გაუურმაგა დაფინანსება. სეკულარულ სახელმწიფოსგან მოვდივარ და მივიღეთ ქვეყანა, სადაც მილიონებს უხდით ხალხს იმ მოტივით, რომ საბჭოთა კავშირმა ზიანი მიაყენა, მაგრამ საბჭოთა კავშირმა ზიანი ეკლესიას მიაყენა. ეს საპატრიარქო, რომელიც დღეს ყვავს პირიქით ჩემიაზე, ეს არის საბჭოეთის შექმნილი საპატრიარქო, რომელსაც დღეს ვყურებ და ამ ხალხს უხდით, ფუცის ადამიანები უხდიან, რომელსაც საბჭოთა კავშირმა ზიანი აქეთ მიაყენა. ეს ყველა არის საარჩევნო ჩვეულებრივი ვაჭრობა. Агладис кучазе мимдинаре мшенобловас, ромелсац оппозиция коррупциул гаригебас укавширебс да ам проект дгес сакрбулос хдомазе саавараудут дамкицебен.